Da, ცოტნე აღარ გავიმეორებ კითხვას, შენი შეფასებაც მაინტერესებს მის განცხადებებთან დაკავშირებით და მის სხვა თემებზე გადავა. აა, ხო, მის რამდენიმე კომენტარს შევაფასებდი. Ну, ერთი ის რომ мама რო არჩენს, აი, სულ მახსენდება ხოლმე, აი 10 დანათი ბიჭია, მაგრამ მამის კეშეზე ცხოვრობსო 0. აი, რა უხარი, აი, როგორ შევა ამithi ამაყოს პრემიერ მის კაცმა გამოდის და გვიმტკიცეს რომ მამის კეშეზე ცხოვრები ადამიანია, ამის უჯერ, აი, რომც დავიჯერო რა, კარგია სწორი ამდენი წელი, იმიტომ ისწავლა, იმუშავა ქვეყნის პირველი პირი იყო და ქვეყნის პირველი პირიც ვერ უნდა ყავდეს თურმე ისეთ რომ თავის თავს არჩენდეს და არამედ მშობლის კისერზეა და ამას ამაყად გუყვება. ეს ხო ცხადი მკაფიო ტყუილი არის. ჩემი აზრით ხარიბაშვილს მარტივად არ იქნება. საქმე ჯერ საკუთარ პარტიასაც დალაგდეს, დასაჭერი არ გაუხდეს საქმე, რო თქვა რომ წავალ რეგიონებს დავივლია საკვესო უმრავლეს უნდა მოიპოვო პირველი ვაკვირაში ახლო აღმოსავლეთში ნახეთ აგეთ დუბაიში წავიდა დასასვენებლად გაერიდა ალქაურობას, მისი გარემოცვა განთავისუფლეს და გაყურცული არის, იმიტომ რომ ჩემი აზრით ეხლა მათ შორის შეშინებულია საკუთარი პარტი. მეორე კომენტარს რაც შეეხება რომ ემიგრანტეს ხმის მიცემას ვინუშლისო ჩამოვიდესო, ეს ამას ეს არის უთავხედესი განცხადება. რა კანონში გიწერა შეხარ ვალდებული, სადაც არსებობს შენი ქვეყნის 50 მოქალაქე, რომელსაც უნდა რომ ხმა მიცეს, მიხვდე და იქ უბანი გაუხსნა. ამიტომ გიხდის ეს ხალხი ფულს და ამ ხალხის ფულით მაგიტომ ცხოვრობენ. აი ეს ხალხი არჩეს ამ სახელმწიფოს და უნდა გაუხსნა იქ. და ეს რაღაც აფერისტული მიდგომა. თვითონ რა კარგად გადაუხადეს მაგალითად ფული ჩემს ძმაკაც ერთი, იმიტომ რომ გახარიას პარტია თბილისიდან სამეგრელომდე წაიყვანა არჩევნების დღეს მარშრუტკით, რომ ბენზინის ფული არ დაიხარჯა, უგონ მიეყვანა და მე იქრა შევიდა უბანთან უკვე ქოცმა კოორდინატორმა მიცა 50 ლარიანი რომ ხმა ქოცებისთვის მიეცა, მივიდა ჩემი ძმაკაცი და გირჩი მოხაზა და მთელი ის გაიარა ამბავი, როგორ დაუფინანსეს ოღონდ უგნამდენ ისო. გახარია ტრანსპორტირება უზრუნველყო, ქართულმა უცნებამ ისე აჩუქა ფული, ესე რომ ვთქვა და ცხადია იქ ვისაც გინდა იმას მოხაზა. ამისთვის მის ხმა მინდა რომ თვითონ როგონიათ რომ ხმას მისცემ ყველაფერს დაგიმენეჯმენტებენ და მიგიყუც მოგიტანენ ან შენ ყუთან მიგიტანენ. მაგრამ როცა იციან რომ არსებობს მიგრაციაში ყოფი ხალხი, რომელიც იმას სკეპტიკურად იყოს განწყობილი ხელისუფლებასთან მიმართებაში, იმიტომ რომ ეს ადამიანი ძირითადად იმიტომ ვინ საქედარო სტატუს ყო არ მოწევს, სწორედ ესეთი ხალხის არჩევნებზე მისვლა არ უნდათ და აშინა და არ მოწევს. შესაბამისად ეს თავხედაც არ უნდა გაუტაროთ. ზოგადად რომ უნდა გვესმოდეს რომ ცხადია ესეთი ტიპის თავხედური განცხადებებით იქნება ქართულად თემა, იმიტომ რომ ყველა სპიჩრაითერი პირველი რასაც გირჩევს არის ის რომ ილაპარაკო როგორც კაფეოთ გამარჯვებულმა და ეს არ არის რაღაცა უცნაური ამბავი. თავარია თვითონ ოპოზიციას ჰქონდეთ აქეთ ომახი, რომ არსებობს ხადი კონკრეტული ალტერნატივა, რომელიც ამ სტატუს კოს შეცვლის. აი ამას თუ გამოვასხიებ, რა ხუხურასავით ჩამოინგრევა ხადია ქართული ოცნება არჩევნებიდან მეორე დღეს. კი ბატონო, და ცოტნე თქვენი პოზიციაც მაინტერესებს და თქვენ პოლიტიკურ გუნდზეც კითხავთ, აი აქ იყო ერთობაზე და გაერთიანებებზე საუბარი. თუ ჩამოყალიბდით, რაღაც თქვენ და დრო ამარტო გადიხართ, ვინმე სულ ერთდებით, კიდევ ელაპარაკებით თუ არა ვინმეს და რამდენი ხანი გრძელდება ეს საუბრის და ლაპარაკის პროცესი? ну ჩემი პოზიცია არის კაფეო რო იყოს ბუნებრივი გარემო, მე იმაზე მეტად არაფერი არ მომწონს რომ ბევრი პარტია არსებობდეს და ჩემი ოქროს ჩემთა პრინციპით ყველა მომრჩევლებს ის პარტია ეგულებოდეს ბიბლიოთეკაში რომელიც ყველაზე მეტად მოწონს. ხო, მაგრამ 5%-იანი ბარიერი არის გადასალახი. ის ჩემი აზრით დღესდღეობით ქართულ ცემისადანაც მომძრაობის გარდა არც ერთ პარტიას არ აქვს გარანტირებული სამბავრო რომ 5%-იან ბარიერს გადალახოს. უბრალოდ მე მესმის რომ პოლიტიკოსების ფორუმლა ის არის რომ შენ ყოველთვის უნდა ისაუბრო თქვა არც ხოს პრობლემა გაქვს, არის პრობლემა, არ გაქვს ძლიერის პოზიციაში ხარ და ასე შემდეგ, მაგრამ მე არ მიყვარს ეს ტიპის საუბარი, გულწრფელად რომ თქვა, მე მგონია რომ მათ შორის ყველა პარტია მიცის, რომ გარანტირებული ყოველ შემთხვევაში ამ ბარიერის გადალახვა არც ერთი პარტიისთვის არ არის, ვიმეორებ ამ ორი პარტიის გარდა. ამ შემთხვევაში ჩემთვის პოლიტიკური არც ერთი ხმა არ დაიკარგოს, იმიტომ რომ სტატუს კოს ცვლილება ჩემთვის ბევრად უფრო ფუნდამენტური საკითხია, ვიდრე რომ 2028-მდე გადაიწიოს საკითხი და იქამდე ოპოზიცია კიდევ უფრო უკეთესი, გამოწვრთნილი და ასეთი და ისეთი იყოს. მაგას არ უჭერ ხარ, ჩემ თავზე სტატუს კოს შეიცვალოს, იმიტომ რომ დღეს ჩემი თანატოლი ადამიანი, აგერ წინა წლის აქციების გამოციხეში ზის, ხო? ის ადამიანი დააკავა და ის ადამიანი იყო აქციაზე, სადაც ამბობდით ყველა რომ ყავს რუსული ხელისუფლება. აქედან ერთი წლის თავზე მე თქვა, რიცი რა, რუსული ხელისუფლება დარჩება თუ არ დარჩება, იმიტომ რომ ჩვენ რაღაც აქ ძალიან კარგად შევიკარეთ ან შევიკარეთ. აი ამას აბოლოოდ მე თვითონ ვერდებ. კი, მე ეს ოპოზიციას კარგ ფორმაში, სასწაულ ფორმაში არ არის, მაგრამ სტატუს კო ძალიან უნდა გვაღელდეს, უნდა შეიცვალოს, არ შეიძლება ფაშა მეოთხედ გადააძლეს ამ ქვეყანას და ესე იმართოს. აქედან გამომდინარე, მიდრეკილება ცხადია გვაქვს გირჩ გაერთიანებისკენ, რა ვიცი, თავი გავანებოთ მარტო წარმოიდგინეთ
კლევების მიხედვით არსებობს სამი კაფიოდ მემარჯვენე პარტია. ძალიან სეგმენტიზირებული არის ოპოზიციაში ხმები, ძალიან მონოლითურია. კოკო და ბიძინა გვიყვარს და ხა ყველა არის ბიძინას მისეული. ამიტომ ამ კონკურენციაში ყოფნა არის რთული. რა ჭირება ხა გირჩი დრო არა იმაში ვიმყოფებით, ნუ გირჩი დრო არა ერთად გავიდოდით ყველა შემთხვევაშიც უკვე ნათქვამი გვაქვს, შემდეგ უკვე საუბრები არსებობს ახალთან მიმართებით და ახალთან გაერთიანებაზე. ხო, ახალთან გაერთიანებაზე უბრალოდ ჩვენი მოტივაცია არის რომ მიგვარი ტიპის გაერთიანება გაკეთდეს, სადაც ახლის გარდა სხვა პარტიებიც იქნებიან, გირჩი დროაც იქნება და ზოგადად ეს კი მთავარი ოპოზიციური გაერთიანება, რომელსაც ექნება პრეტენზია, რომ დამოუკიდებლად თუ ვერ დააკავებს ეს პრობლემა. ამიტომ მაგალითად ახალი თქვენ და აი კიდო ვის დაიმაგა. აი ჩვენთვის რა პრიორიტეტულია მათ შორის? იცი რა თქმა უნდა, მაგალითად ვიცი რომ ბლელო არაპირებს უნდა რომ დამოუკიდებლად იყოს ისევე როგორც გახარიას, არც ევროპული საქართველო არ საუბრობს ვინმესთან გაერთიანებაზე ხო? მე ვამბობ რა მგონია ყველაზე კარგ შემთხვევაში როგორი ტიპის გაერთიანებას იქნება მეტი შანსი რომ ცხადის ცვლა შეიტანოს მიმდინარე პოლიტიკურ სიტუაციაში. გარდა ამისა მჯერა რა გავა 1-2 თვე და ყველა პარტია დაიწყეს განსხვავებულად. კი ბატონო, მაგრამ იცი რა მითხარი ცოტნე, აი მაგალითად როდესაც საუბრობ იგივე თუნდაც პარტია ახალზე, ხო ეს შეიძლება მითხრა ის იდეოლოგიური ან ღირებულებითი თანხვედრა რის გამოც თქვენ აი ამ პარტიასთან ერთიანდებით? აი რა არის ისეთი რის გამოც აი ერთ სიაში უნდა იყოს წარმოქმნილი. ახლა კონკრეტულად არის ჩვენთვის ის რომ სტატუს კვო შეცვლის აუცილებლობის ერთნაირი ხედვა რაც გვაქვს ხელისუფლებასთან ბრძოლის მენტალიტეტმა დაახლოებით ერთნაირი პრაქტიკა, იმიტომ რომ ერთად ვიყავით ამ პოლიტიკურ ველზე. ამ წლების განმავლობაში თითქოს ეს ხალხი არავის ჟურნალისტებსაც რო ხედავ უკვე თანამებრძოლური ის მაქვს, იმიტომ რომ მართლა ერთად ვიტექით ბევრ საკითხთან მიმართებაში, რაც ნიშნავდა რომ აუცილებლობას განახლებდა ამ ხელისუფლების ცვლილებას. ხო ამ ხრივ ხა ნიკა გვარამია ჩვენთვის მეტად უფრო მემარჯვენე ყაიდის პოლიტიკოსი არის, რაღაც უფრო მეტად თქვა მაქს ვებერი მოწონს, მეტად ამ კუთხით უკვე და ბერად უფრო ავტონომიის მოყვარული არის და ბერად უფრო იძლევა მასში რაღაც პირველ წყარო თვისებები. ნიკამელიას იდეოლოგიური ხედა კაფიოთ რო გითხარ რომ ვიც თქვა ხვდებით ხო მოგატყუეთ, ნუ ამ ადამიანს რაც აქვს კარგი მისი რაღაც ჯიქურ ხასიათია, რაღაც ადამიანთან კომუნიკაციის რაღაც უნარი და მას საკუთარი პოლიტიკური როლიც მნიშვნელოვანი გააჩნდა, მაგრამ იდეოლოგიური ნაცნობი ხო, მაგრამ მე პირველ თვისებების დახასიათება ხო არ მიხოვი? აი რა არის პოლიტიკოსი, რაშიც ყავთ პოლიტიკოსი რომის თავი გადაკვეთა, იცი რა რატო ამბობ, აი თქვენ მაგალითად გაერთიანდებით სიაში რაღაც ერთ რაღაც კონკრეტულ პარტიასთან, კონკრეტულ ადამიანებთან ეწერებით სიაში, რომელსაც შეიძლება საერთოდ განსხვავებული პოზიცია ჰქონდეთ იგივე თუნდაც იარაღის ლეგალიზაციასთან დაკავშირებით, რომელსაც თქვენი პოლიტიკური პარტია ძალიან ხშირად საუბრობს, ხო? აი მაშინ აი რა არის ეს რანაირი ერთობა არის, როდესაც თქვენ ამბობთ რომ ხელისუფლების ცვლილების მერე ეს ასე უნდა მოხდეს და იქ არ ფიქრობენ ასე? ხო, ჯერი ნუ მე დავიწყებ რომ არ ვამბობ რომ ეს მაგალითს მოვიყვანე უბრალოდ. ხო, მესმის არსებობს ეგ. გავიგე, მაგრამ დაპირებთ. ხო, ვაპირებთ იმოძრავოთ აქ და თუ გავს ტიპის საკითხი და შეთანხმება ვერ ხდება, ცხადია გაგვიჭირდება და ესეთ რამე ვერ იქნება. თავარი ხა რაზეც შეთანხმება გვიჭირდება ერთის ხრივ არის ის თუ სასამართლო მიმართებაში რას ვაპირებთ, რას გავაკეთეთ, მეორე ეს არის დასავლეთ მიმართებაში, ევროკავშირთან მიმართებაში 9 პუნქტი, რომელიც არის მოცემული 9 პუნქტს, როგორ ვაპირებთ შევასრულოთ. თუ ამ 9 პუნქტთან მიმართებაში გვექნება საერთო ტიპის გადაკვეთები, რაც ჩემი აზრით რეალურია და შესაძლებელი, იმიტომ რომ კონსენსუალური უნდა იყოს, თორე ისედაც მე რაც გირჩი გადაწყვეტა მგონია, ამაში თუ ხარი არ დამიჭირა, არავინ დავრჩები მხოლოდ რაღაცა მოსაუბრო ლექტორად, რომელსაც ძალიან კარგი იდეები აქვს მისი პერსპექტივით, მაგრამ მაგის განხორციელების ფიზიკურად შანსი არ არსებობს. ანუ ასეა თუ ისეა მოგვიწეს კონსენსუალური იდეებზე შეთანხმება. შეიძლება მე ცოტა სხვანაირად უყურებდი თქვა სასამართლოს, ევროპული საქართველოს სხვანაირად, მაგრამ ნაფიც საჯულთა ინსტიტუტს დაკავშირებით თქვა თანხვდებით და აქედან გამომდინარე მე თენგოს აიმართებაში ეს განსხვავებას უფრო დაუწებ ძებნას, ვიდრე განსხვავებას. ჩემი პრიორიტეტული ის უფრო ეს იქნება, რომ კონკრეტული რაღაც საკითხები, რაღაც შეთანხმებით, რაც პაკეტი იქნება, არ იქნება ის პაკეტი, რასაც შეიძლება 100% თვეთანხმები, მაგრამ რითიც გავალ ამ ორჩეულთან, რომ მინიმუმ იცოდე, რომ აი ამ პაკეტს აძლევ ხმას და ამ პაკეტთან მიმართებაში ჩვენ პასუხისგებლობას ავიღებთ ყველა პარტია. ამ პაკეტზე შეთანხმება შესაძლებელია. გამეორდები, რომ ეს უნდა იყოს ევროპასთან, საგარეო პოლიტიკასთან მიმართებით შეთანხმება, ეს უნდა იყოს სასამართლოსთან მიმართებით შეთანხმება და გარკვეული ტიპის ეკონომიკურ პარამეტრებთან მიმართებით. გასაგებია ცოტნე აღარ დაგარტყმა. ნუ ერთი ჩემთვის რაც არის ხოლმე, რაც უკითხო ხმა ჩემს პარტიაშიც და სხვა პარტიაშიც ხოლმე, რომ რა უნდა ვქნათ, რომ უკვე დასანქცირებული მოსამართლე ფიზიკურად არ ყავდეს. თქვა მოიგონე კაი სისტემა, კაი და სანამ ახალი მოსამართლების შემოვლენ გავლენ კი არა. შეიძლება ახალმა ხელისუფლებამ მიარსებოს ისე, რომ დასანქცირებული მოსამართლე
realurat mărtă arsebăută, că ideea da vergaușe, ce nu se schimbă seriozului problemă. Mitro, mea artul irond, cu atât copetul, adamian individualul, pasul cu zgoblobis, când tau și subtem, mitro, mitro, se gheti, scoba i hode, gheti, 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 Dacă s-a dat în martie, m-a ghitomari samarc, când am ieșit, s-a bariat, am ieșit, s-a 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 Modi care scoate damia nisketul sindicere bas ganzi, ca ușătoare, cei care și aia mascadul, nu au luptat. Chiar dacă nu am apucat să percete, riti zarcul, colemian, aia este concretul ei, clar din romanii zarcul. Și beton, da, scoate și zarcul, merg tomu samar trebi, ai rabit, scoate visi sa jaru, ca sa ubrebați cu inahaus tu tak, it hoați tu ase și mdeg, scoate organ chans home, rogori deficit, ia, i give tundat să. Anzogger, zogger, depresia, dacă e marteba, vermi smic pe bilo, la unda gamut. Cam axenda, mahora vas cu ce sa gamut, comisia a severomul mațaițațaluani sistema și rachte, barialul de rada mea ne biari, anta sa cum e bule, bie că cam. Se urat scopariu, etil sindisiere, bau, copil ma premier, ma tocmai. Aici ina heli suple bizdros, romele bizara, etil sindisiere, bie, cum e matiu, am tkice bit. Matvis rom șe tava zemine, te se urat scopai, cine bude, cu ecanis, uzei, am kit hoazul gas. Sa, narda va uita, se urat scopai, am se buluet, e bizina cu argat gata, rogat moi bara, heli suple, rogat bara, musa martela. Rogam uita, media stat guiesc, ai cat scopila, etil sindisiere, sina droșa ustenie, an, bizina gata, etil იყო და დღევანდელი კანონმდებლობა მოსამართლეებს კეთილ სინდისიერებას არ თხოვდეს ისედაც ხო? ძალიან დიდი მადლობა, მადლობა თქვენ იმისთვის.